აფხაზეთის ტკივილი და სპექტაკლი ფეხშიშველა ჩიტები. სწორედ ამით დაიწყო ემიგრანტი ქართველი პოეტის ნაროუშვილის შემოქმედებითი საღამო კულტურის ცენტრ ოდიშში. სცენარი თავად პოეტს ეკუთვნის, რომელიც მან ემიგრაციაში დაწერა და დადგა კიდეც, სადაც დედის როლი მოირგო და მაყურებლის წინაშე ასე წარსდგა. დრამდე წამებით რომ გაშენდა შავი ზღვის პირას, გადააფარე თეთრი მტრედი ჩემს საქართველოს და დაახურეთ ცოტნეს ქუდი ჯიშსა და ჩილაქს. ამოაგეზრეთ თეთრი რაში აფხაზეთიდან, გზას გაუყენეთ კავკასიას ფრენით მოიარს. Ну да, холле, мне борнео, кибепс нудзирам, ам цисквешетчи арегеби свани копсия, дарубандидан афиндеба мацнет мерцлеби. Гзас гайквалас оцнебис треди, дицатанджиас, цамоакенет саплавидан. Чон диделида, гзеби укуртхос цицамортан цминда илиас, мчидро даухтет, ар дагцецхлос мземоцхоетис. Ну Ну мы встири твои, ракнат, схорпли дидия, змазе, мамазе, дедазе да, цотнезе мети, дрес картвелебо, беврад мети мсхорпли кчирия, кадаапарет, тетрит мтреди, чем сакартвелос, да даахурет, цотнез куди, чишсада, чилакс. საღამო ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და კულტურის ცენტრ ოდიშის ორგანიზებით მოიწყო. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ კულტურის ცენტრ ოდიშის კოლექტივები. ოდოია, ჩელა და ცისკარი, რომლებმაც სხვადასხვა რეპერტუარის შესთავაზეს მოწვეულ სტუმრებს. ასევე მონაწილეობდნენ სენაკის ქალთა ტრიო, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის შემოქმედებითი ჯგუფები, შალვა დადიანის სახელობის სახელმწიფო თეატრის მსახიობები, ნინი და ბაღი ნინის აღსაზრდელები. ღონისძიებას უძღვებოდა მიშიკო ბუაძე. დიდ ეკრანზე კი ნაჩვენები იყო აფხაზეთის კადრებით, რაც საღამოს კიდევ უფრო საინტერესოს ხდიდა. ღონისძიებას ესწრებოდნენ პოეტის მეგობრები, პოეტები ერეკლი საღლიანი, ჯუმბერ გოგრიჭიანი და იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი გივი ლობჟანიძე. საზოგადოება ზუგდიდელმა ნაროუშვილის საპატიო ზუგდიდელის წოდება მიანიჭა. ზუგდიდელის ოცეულში შედის. ეს არის მეტექსმეტე პიროვნება, რომელიც რომელმაც დაიმსახურა ეს საპატიო წოდება. ღონისძიების მეორე ნაწილი პოეტის შემოქმედებას და მის ახალ წერილების ზუგდიდის პრეზენტაციას დაეთმო. საღამოს მონაწილეებმა ნაროუშვილის ლექსები და წერილები წაიკითხეს. ემიგრანტ პოეტს დიდი ხნის ოცნება აუსრულდა, საკუთარ ფესვებს დაუბრუნდა. მრავალი წელი უცხო მიწაზე ქართულ სიტყვას თესავდა და ამრავლებდა. იქ დარჩენილ ქართველების შვილებს წარსული რომ არ დაეკარგათ. დღეს კი მშობლიურმა კუთხემ დიდი ხნის უნახავი პოეტი თბილად ჩაეკრა გულში და დაუვიწყარ წუთები აჩუქა. ღონისძიების დასასრულს დარბაზში მყოფ ყველა სტუმარს მისი ახალი კრებული საჩუქრად გადაეცა. პოეტის ბიოგრაფიაში კიდევ ერთი ლამაზი და საინტერესო თარიღი ჩაიწერა. მონატრებულ მკითხულთა შეხვედრა მიცხოვრებას ერთი ლამაზი დღე შეხმატა. ამაღლებულ აკორდებზე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა მოგზაურობისათვის. ასამდე ჩვენი აპლოდისმენტების ფონზე გადაღებული ნაროუშვილი.